გიფიქრია მაგიურ ღილაკზე, რომელიც ფოტო და ვიდეო კონტენტს რამდენიმე წამში შეგიქმნის. ეს უკვე რეალობაა და AI ამის საშუალებას გვაძლევს. მე ვარ ჯონი კვეზერელი, AI in Content Creation-ის ლექტორი და გასწავლი როგორ შექმნა პერსონალიზებული ფოტო და ვიდეო კონტენტი სწრაფად და მარტივად ხელოვნური ინტელექტის დახმარებით. AI აქტიურად ცვლის კონტენტის შექმნისა და მარკეტინგის პროცესებს. დღეს უკვე შეგიძლია ორ წუთში შექმნა მარკეტინგული კამპანია, კონტენტ სტრატეგია, სცენარი, ტექსტი, მუსიკა, ფოტო და ანიმაცია. ეს ჩამონათვალი ძალიან დიდია და ამის გაკეთება შენს ფანტაზიისა და შემოქმედებით უნარზეა დამოკიდებული. AI ხელსაწყოები ამარტივებს როგორც იდეების გენერირებას, ისე მის აღსრულების პროცესს. კურსის განმავლობაში სწორედ ამას ვისწავლით, როგორ მისცე გასაქანი შენს შემოქმედებით უნარს, ისე რომ დრო და ტექნიკური ცოდნა შემზღუდველი არ იყოს. თუ ხარ კონტენტ კრეატორი, გრაფიკოს დიზაინერი, სოციალური მედიის მენეჯერი, ციფრული მარკეტერი, ან უბრალოდ ადამიანი, ვისაც სურს ისწავლოს ფოტო და ვიდეო კონტენტის შექმნა AI ხელსაწყოებით, ეს კურსი შენთვისაა.